უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ავანსცენა. დაგიბრუნდით ჩვენ ზაფხულის დასვენების შემდეგ სალომე კასრაძესთან და ნიკოლოზ წულუკიძესთან ერთად. დაბრუნდა გადაცემა ავანსცენა. საქართველოში თეატრები ახალ სეზონს იწყებენ და ჩვენც მათთან ერთად ახალ სეზონს ვიწყებთ და რა თქმა უნდა, ყველა ის სიახლე, რომელიც ქართულ თეატრს ეხება, დღეს ჩვენს ეთერში გაიჟღერებს და ასე იქნება ყოველ სამშაბათს საღამო 7 საათზე. წინ ფესტივალები გველოდება, თუმცა ასევე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რა ხდებოდა გასულ ზაფხულს, აი ამ ორი თვის წინათ. ძალიან დიდი წარმატება ხვდა თუმანიშვილის თეატრს, ჩემო სალომე, ედინბურგში. და სანამ ჩვენ ჩავერთვებოდით ქალბატონ ქეთდოლიძეს, მე ერთი ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია მინდა ასევე მოახსენო. რადიო იმედის სვენელებს იხსნება გრანდიოზული ორგანიზაცია Art Palace, სადაც ნებისმიერი ხელოვნების ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელ შეეძლება საკუთარი პროდუქციის მიტანა და იქ 10-ჯერ უფრო კარგად მათთან ერთად დახვეწილად წამოღება პროექტის. კი, პროექტის, არა მარტო ფილმის, სპექტაკლის, კლიპის, სიმღერის, ყველაფრის ერთად და ერთ-ერთი პროექტი მაისის ბოლოს, რა კი, თეატრზეა ჩვენი გადაცემა, ვიტყვი რომ მოხუცი ჯამბაზების შესახებ დოკუმენტ მოგროვებული ჩემი მასალის მიხედვით დოკუმენტური ფილმი გვინდა რომ გავაკეთოთ და მე იმედი მაქვს რომ აი ესეთი გრანდიოზული კომპანია როგორც Art Palace-ია კიდევ უფრო დიდ ძალებს მოიკრებს და იქნება ლიდერი ლიდერთა შორის ბაზარზე. მე ვუსურვებ წარმატებას ამ ორგანიზაციას და დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო პროექტები გველოდება წინ. ნამდვილად და მე ახლა უნდა უკვე ჩავრთო ჩვენს ეთერში ქალბატონი ქეთდოლიძე, რომელიც პირდაპირ ეთერშია. საღამშვიდობისა ქალბატონ ქეთი. საღამშვიდობისა. ქეთი გაგვებნა. რაღაც უცნაური რამე მომივიდა დავიბენით. გზაში ბატონ რეზო ჩხეიძის ანახავად გახვდით მუხაცკარში. ცოტა იანწყობა ბატონაროზამ, ახლა კარგად არის და სხვათ შორის ნიკა სანამ გადავიდოდეთ თეატრზე. ბატონი რეზო არის დამაარსებელი ამ თეატრის. ბატონი რეზო რო არა, რა თქმა უნდა ჩვენ ეს თეატრი არ გვექნებოდა. სიკოდოლიძე ბატონი რეზო იმისთვის რომ ბატონ მიშა თუმანიშვილს ქონოდა რაღაც საჩვეულებრივი თეატრი. ახალი ფისობრივად 60 წლის ასაკში ამ ადამიანმა დაიწყო და ჩვენ როცა იყო არქევა ვთქვით რომ აი სად და ყველა გვეპატიჟებოდა და ჩვენ ვთქვით რომ ბატონ რეზოსთან, იმიტომ რომ ყველაზე თავისუფლად, ყველაზე ბწინვალედ, ყველაზე მოვლილად იქნებით ბატონ რეზოსთან და არ შემცდარ ვართ და დღეს გავიგე სხვათაშორის ბატონი რეზო არ ყოფილა თურმე რუსთაველის პრემიის ლაურეატი. აი მე მინდა ახლა ეს პირველად თქვა ესეთი რამბო, შესაძლებელია რომ ჩვენი თეატრი იყოს იმის ინიციატორი, რომ მთელი თავის შემოქმედებისთვის ამ ადამიანს როგორ არ ეკუთვნის ეს პრემია, რა სიტყვა იყო. აბსოლუტურად გეთანხმები. უდიდესი ბუნებრივი რეჟისორი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს. მას შექმნა ეპოქა ქართულ კინოში, ქეთი და მასაკვირველი. ეპოქა და ამაშია საქმე, რომ ხან ერთი ის იყო, რა ქვია, რომ ტომარა, იმიტომ არა, მოკლედ ჩვენ გვინდა რომ აი რაღაცნაირად მე მინდა რომ ეს რაღაც წავწიო საქმე წინ. ეს ერთი. მეორე, მე მაუყევი მას ყოველთვის, როცა ჩვენ საიდანმე ვბრუნდებით, რაღაცნაირად აი მას ანგარიშს ვაბარებ თითქოს, იმიტომ რომ ის იმდენად გულშემატკივარია ჩვენი, რომ ვერ წარმომიდგენია რომ ბატონ რეზოს არ ჩავაბარო ანგარიში. მოუყევი წვრილად, აი როგორ იყო რომ ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი, რა თქმა უნდა შეთანხმებული მთლიანად კულტურის სამინისტროსთან. იანაც შეთანხმებული და ეხლა რო არის ლაპარაკი იმაზე რომ ეს იყო და ეს არ იყო შეთანხმებული, ყველაფერი იყო შეთანხმებული. ეს პროექტი დაიწყო ნიკა შენ კარგად იცი იმ პირობით რომ ორუელის სახმა ჩვენ ლიცენზია მოყიდა მხოლოდ იმ პირობით რომ პრემიერა უნდა შემდგარიყო ედინბურგის ფესტივალზე. შეუკვეთეს ეს და ჩვენ შეუკვეთეთ ეს გაი მასტერსონს რომელიც არის ძალიან ცნობილი მსახიობი რეჟისორი. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან რო არის ცნობენ ეს არ ფეს არ მიშოს. მე მახსოვს კიდევ ჩვენ რომ მოიყვანე იგი კულტურის სამინისტროში საბჭოს. კი, და რაც თავარია,
ის არის 15 ჯერ ფრინჩ ფესტის ლაურეატი, ოლივიეს პრემიის ლაურეატი, რომელსაც ცხოველების ფერმა ის რაც დადგა ჩვენთან, როგორც მონოსპექტი დაახლოებით 2000 რაც ნათამაშები. Და ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, რა თქმა უნდა ფორს მაჟორულ სიტუაციაში, იმიტომ რომ 4 კვირაში უნდა დასრულებულიყო სპექტაკლი. ჩვენ ვიცოდით რომ მერე კიდე გვექნებოდა რა 15-20 დღე რო ეს ყანა ბოლომდე. Практикулат спектакли დაიბადა ედინბურგში და პრემიერის უფლება მხოლოდ როგორც თქვი მხოლოდ ედინბურგში მქონდა. აი მის მერე უკვე უნდა გვეთანხმებოდა 4 სპექტაკლი, ჩვენ ჩავედით 27 ივლისს და წამოვედით უკვე 27 აგვისტოს. Და ყოველ დღე სცენაზე იდგა დასი ხო ქალბატონკეთ. ორი გამოსასვლელი დღე და მე უნდა გითხრათ რომ აი პარასკევი შაბათი კვირა როცა დაწყეთ 21-ში პირველი სპექტაკლი, ჩვენ არ მივეცით უფლება პრესას რომ მოსულიყო. ამიტომ როგორც ხდება ნებისმიერ ევროპულ სერიოზულ ქვეყანაში? ხო, ყველგან, იმიტომ რომ საერთოდ როცა პრემიერებია, 10 დღეა, რასაც ქვია პრივიუ, ეს არის წინასწარი ჩვენებები და მერე უკვე იწყება სერიოზული და მერე მე-10 დღეს თუ მე-7 დღეს მოდიან კრიტიკოსები. ესენი მოვიდნენ მე-5 დღეს, მე-4 დღეს მე მივხვდი რომ კაროს სპექტაკლი დაიბადა. და ის ყველაფერი რაც არის ჩვენი თეატრისთვის დამახასიათებელი, აი ეს ანსამბლურობა, როდესაც აი ყოველი ადამიანი, ყოველი მსახიობი არის ინდივიდუალური სცენაზე და ვერ მოაშორებ თვალს და აი ყველას ერთად ქმნის რაღაც საოცარ ანსამბლს, აი ეს მოხდა. და ქალაქეთი რა შეხება იმპრიზებს და აღიარებას რაც მოხდა თქვენ? ეს არის გაზე ჟურნალის პეიჯი, რომელიც დაარსდა ბრიტანეთში, ლონდონში 1860 წელს. ვიღაცამ იმის კითხვის ქვეშ დააყენა რა არის ეს რაღაცა სტეიჯი. სტეიჯი არის ყველაზე პრესტიჟული ჟურნალი თეატრალური. ანუ თეატრალური დარგის წამყვანი გაზეთი. ის რა რომა წამყვანია. და მათი პრემია არის ძალიან დიდი პრემია. ისინი დაახლოებით 7-8 იმას მიავლენენ ედინბურგში და ამ 9 ფრინჯის 9 სპექტაკლებში და წელს იყო 2002 სპექტაკლი წარმოდგენილი, მათ უნდა 10 დღის მანძილზე აირჩიონ საუკეთესო. ამიტომ არ ვიცი დილის 10-დან პირველ საათამდე სპექტაკლებს უყურებენ. და ჩვენ არ ვიცით ესენი როდის მოვიდნენ, როდის ნახეს, თითო-თითო მოდიოდა, ერთად მოვიდნენ, ცალ-ცალკე მოვიდა ეს. რაღაც ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ, რა თქმა უნდა, მაგრამ უცებ ესე დაგვირეკეთ და გითხრის რომ ხვალ 11 საათზე თუ შეიძლება მოვდანდით პრეს კლუბში. მივედით პრეს კლუბში და მოვიდა ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი და ახალგაზრდა 35-წლის ასე ეჭირა ხელში ეს იგი პრიზი, რომელსაც ხვია საუკეთესო დასი ედინბურგის ფრინჯზე, excellence in acting, ესე იგი სამსახიობო ხელოვნებაში სრულყოფილებისთვის. სამსახიობო ხელოვნებაში სრულყოფილებისთვის. ჩვენთვის ეს ისეთ მოულოდნელი აღმოჩნდა, რომ ისე დავიბენით, რომ ისეთ კი ვერ მოვიმარჯვეთ, რა გვია ტელეფონები და მერე გადავიდეთ. რა შეხება პრესაში გამოხმაურებას, პრესაშიც აქ ვარსკვლავებით იყო ხო შეფასებული თქვენი სპექტაკლი, 5 ვარსკვლავიანი, 4 ვარსკვლავიანი. 3-ჯერ 5 ვარსკვლავი, 4-ჯერ 2 ვარსკვლავი, ერთხელ 3 ვარსკვლავი, ოღონდ ეს იყო ყვითელი პრესის წარმომადგენელი, რომელიც პირველ სპექტაკლზე შემოვიდა. როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, ვეჯახებოდით ერთმანეთს სცენაზე. და მე ბოდიში მოიხადა, იმიტომ რომ მერე მოვიდა მე-16 დღეს. მოვიდა გამეცნო და მითხრა, რომ მე ვიცი რომ თქვენ სამხატვრო ხელმძღვანელი ხართ და დაის უკვე მას პერსონს მოუხადე ბოდიშიო და მე ბოდიშს გიხდიო. რომ მე დავარღვიე ესეთი შინაგანაწესი თეატრი. კანონი და დროზე ადრე მოვედი. კეთი, ძალიან საინტერესოა აქვე მე მინდა კითხო ორი სიტყვა სპექტაკლის შესახებ, ვინ მონაწილეობენ და თბილისელ მაყურებელს როდის მიეცემა შესაძლებლობა? 3 ოქტომბერს იქნება თეატრალურ ფესტივალზე ნაჩვენები და მერე უკვე გირს, მე ჩაჯდება რეპერტუარში. ეს ისეთი რთული სპექტაკლია ფიზიკურად, აი ფიზიკური დაწერა იმხელა ამ სპექტაკლში, რომ ამას ზედიზედ აი როგორ გაუძლეს ამათ, მე არ ვიცი. წარმოუდგენელია ზოგს თავით კიდა ზოგს. ძალიან ფიზიკურად არის ძალიან რთული სპექტაკლი. თუმცა თუ მე ის ყველა გამომი მაგალითად ეხლა
რა უნდა აქ მთავარი გმირები გამორჩეულად არის სნოუბოლი, ასე ვთქვათ, სკვილერი, ჭიტინა, მერე არის ხო ის რა ქვია ზურაგეცაძის ბოქსერი და რაც სწორია ნაპოლეონი. აი ეს ოთხი პერსონაჟი არის. ვინ ასახიერებენ ამ როლებს? ბატონო, ესე იგი ბოქსერი არის ზურაგეცაძე, ბრწყინვალე ბოქსერია და მე პირადად მას და ნანიკო თარხნიშვილს ვაძლევ პირველ ადგილს. აი ეს ლიდერები არიან. რა თქმა უნდა ძალიან კარგია გიორგი ყიფშიძე, ნაპოლეონი და ის უკეთესი და უკეთესი ხდებოდა ყოველ დღე და ძალიან კარგია ვანო დუგლასი. ეს ოთხი მთავარი გმირი. დანარჩენები ანა ნიკოლაიშვილი, თამრი ბზიავა, რაც სწავრია ჩვენი ძველი გვარდია, ზია არაბული, დარეჯან ხაჩიძე, დარეჯან ჯოჯუა, ნინო ჩხეიძე, ჩვენი ეკა ჩხეიძე არის შესნავი, რომელი ერთი გამოყვარც ვიცი, იმიტომ რომ ახლა ნუ 23 კაცი დგას სცენაზე და ყველას ვეღარ დავახსახელებ. ამიტომ კეთი. ხო, მე რა მინდა კიდე მიკა ერთი თქვა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და მოახსენო მუროს ჩვენ ქორეოგრაფს, არაჩვეულებრივ ქორეოგრაფს, რომელიც გვაჩუკა, ასე ვთქვათ, ილიუშკას შვილმა. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა გოგი ძოძულაშვილს და სიმონ კომაჩაბელს, იმიტომ რომ ისე ლაკონურად, ისე ყოველგვარი, აი როგორ გითხრათ რა, ეს არის რეჟისორული ტრიუკების გარეშე დადგმული სპექტაკლი. ამ გაიმასტერსონის თავი იყო მსახიობი, იმიტომ რომ თვითონ არის წინვალი მსახიობი და მსახიობის წამოწევა წინა პლანზე. ამიტომ სიმონიკოს დაავალა რომ ყოფილიყო მინიმალისტური დეკორაცია. მინიმალისტური, იმიტომ რომ თვითონაც ამბობენ რომ მინიმალიზმი არის მთავარი ცხოვრების ფერმაში. მინიმალიზმი არა ჩასაცმელი ყველანი შიშვლები და ასე შემდეგ. ნუ შიშვლები არ არიან, მაგრამ მე მგონია რომ აი ეს რო აწვიათ სამუშაო კომბინიზონები დამუშავებული, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენდა ეს, იმიტომ რომ ეს აიც ეპიკაა, როდესაც აი ადამიანები ერთნაირები ხდებიან. გაფრთხილება რაც ვარია, რომ არც ერთი ხელისუფლება ღორად არ უნდა იქნას. ქალთუკეთ, ესე იგი 3 ოქტომბერს იხილავს ქართველი მაყურებელი თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე. რაც შეეხება გიფტს, საჩუქარი, როდის დაიწყება და თუ შეგიძლიათ გვითხრათ რა აქვს? როგორ არა, ყველაფერს გეტყვით. ეს მრავალტანჯული გიფტი, ასეთივე მრავალტანჯულია წელსაც. მე არ ვიცი რატო დაყვა ამ ფესტივალს ესეთი ბედი. ძალიან მინდა მიულოცო ეკამაზმიშვილს სპეციალის დაწყება 20-ში და ისიც მიულოცო რომ არასდროს არაფერი არ გაჭიროდა, იმიტომ რომ ქონდა ერთი ფული ყოველთვის და თუ ფული გაქვს შეგიძლია აკეთო ყველაფერი რაც შეგიძლია. ჩვენ შემთხვევაში ეს ასეა, მაგრამ მე მაინც გონია რომ ჩვენ გვაქვს რაღაც იდეალური პროგრამა წელსაც. ჩართულზე მნიშვნელოვანია ფესტივალისთვის. ეს ექსტრა კლასის იყო ჩვენ შარშან ყავდა ექსტრა კლასის ევროპული და მსოფლიო დონის ესე იგი სამახაობები და რეჟისტორები ეს იყო პიტერ ბრუკი, რომელიც ძალიან იშვიათად და ძნელად დადის ფესტივალებზე. ეს იყო სრულიად უნიკალური მოვლენა, მე რომ მკითხოთ რეჟისურაში დიტრი კრიმოვი თავისი მხატვრულ თეატრალურ ლაბორატორიით და ასე შემდეგ. ეხლა წელს ჩვენ გავხსნით რადიო მაგნეტი. ეს არის City Company ნიუ-იორკიდან, ტადაში სუზუკის და ან ბოგარტის უდიდესი ამერიკელი რეჟისორის დაარსებული და უდიდესი იაპონელი რეჟისორის დაარსებული. მათ ჩამოაქვს რადიო მაგბეტი, რომელმაც მოხსნა ყველა რეიტინგი, რაც კი შეიძლებოდა თეატრალური პრემიების და ასე შემდეგ. საკმაოდ ძვირადღირებულია, მაგრამ ნუ ასეა, რადგან ჩვენ 5 წლის წინ დავიწყეთ ჰონორარების გადახდა ფესტივალზე, ჩვენ უკვე გიფტი ვეღარ ვიქნებით, ასე ვთქვათ. მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ შემთხვევაში იმდენად აკლებენ ჰონორარებს ჩვენთან ჩამოსვლელი დასები, რომ პრაქტიკულად საჩუქარია ეს მაგდან. ასევე რადიო მაგნეტი არის 2 დღე. მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი მოგვარდება და რუსთაველის თეატრში გაიხსნება მაინც ფესტივალი. ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და არც მინდა სხვანაირად ვიფიქრო, იმიტომ რომ კონფლიქტი არც ვაქცევ მაგას ყურადღებას. ეს ერთი. მერე
აგრძელებს ამას შემდეგ ამას მოყვება მე დავპირდით იმაკრინოს რომ როგორც კი გექნება პრემიერა პრემიერა უნდა გაიმართოს თბილისში ჩვენ ვაჩვენებთ მის სპექტაკლს სულ ახალს და პრემიერა აქ იქნება ნაგვიანების სიყვარული რომელიც რა თქმა უნდა ისე ამოტრიალებულია იმის მიხედვით რუსული კლასიკის მიხედვით მერე ჩამოდის მერე ჩამოდის თბილისობაც ვამთხვევთ როგორც ყოველთვის ემთხვევა ისტი სრულიად არაჩვეულებრივი ქუჩის თეატრი ალპებიდან საფრანგეთიდან ნუ საოცრება ესპანელები იყვნენ ერთ წელს ჩამოსული მე მახსოვს ეს იყო იტალიელების სილენსე თეატრო მაგრამ ეს არის ის დიდი დერვიშები თეატრი რომლებიც მე ბუშტებად გადაიქცევიან მე ხარში მიფრინავენ საოცარი მუსიკის თანხლებით ეს იქნება რიხეზე აი ძველი ქალაქიდან დაიწყებენ ამ სულს და მე რიხეზე ეს იქნება 25-26 მერე ჩამოდის რიმას ტუმინასი უდიდესი და ბრწყინვალე ინტერპრეტატორი ჩეხოვის და არამარტო ჩეხოვის ლიტველი რეჟისორი რომელსაც ვახტანგოვის თეატრთან ერთად ჩამოაქვს ზიავანია მერე ანდრეი კანჩალოვსკი მინდა ახსნა რომ ჩვენ წელს გადავდივართ ნოემბერში და რატო გადავდივართ 17 ნოემბერს ვამთავრებთ მერე გვაქვს ესეთი ესე იგი შესვენება და სადღაც 6 რიცხვიდან ჩამოდის 4 ყველაზე ავანგარდული სპექტაკლი პეტერბურგიდან. ეს არის პეტერბურგის მერიის საჩუქარი ქალაქს. ჩამოდის 4, კი, ეს ახლა ჩაჯდა. ეს ტავსტანოპოლის თეატრის ხმობ ქეთი პეტერბურგის. და 4 სხვადასხვა თეატრია. ჩვენთვის არ არის ნაცნობი თეატრები, მაგრამ იქ ძალიან ცნობილი თეატრებია და სპექტაკლებია. იმათ ჩამოაქვთ 4 სპექტაკლი, ისინი ერთი კვირის მანძილზე იქნებიან. თუმანიშვილის თეატრში და ყველაფერს ამას აგვირგვინებს ანდრეი კანჩალოვსკის 3D. ну моклет диди сюрпризი ელოდება და დღესასწაულით რა არა კიდე რაღაც უნდა გითხრათ მაპატიეთ რა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი მანანა მენაბდის საოცარი კონცერტი მექნება გვექნება ჩვენ კი და გიფტი არ არის მხოლოდ თეატრალური ფესტივალი ზოგადად ხელოვნების ვალერი პლოტნიკოვის ფოტო გამოფენა ჩამოდის აი ვალერის მიერ შექმნილი შედევრები მართლა ჩენი ქართველი მსახიობების რეჟისორების აი ეს ყველაფერი ჩამოვა და ჩვენ თეატრში იქნება ეს გამოფენა დაახლოებით 10 დღის მანძილზე ეს ძალიან კარგია და რა ვიცი მე მგონია რაღაცა მე ვიდა რომ წარმატება გისურო მე 2 საათი რო კონდეს დრო მაინც არ გვეყოფა რო ვისაუბროთ ფესტივალის პროგრამაზე იმიტომ ქეთი სუპარს ესე ომახიანი და გავრცობილი საუბარი ქეთ ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალე ჩვენთან სასაუბროთ დიდი მადლობა და ველოდებით საჩუქარს აბა გელოდებით საჩუქარს და ლევანდელი ჩვენი დევიზია დედა ტერეზას სიტყვები შვიდობა ღიმილი თიცხება დიდი მადლობა ქეთი დორიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში ჩვენ კი სულ ცოტა ხანში დაბრუნდებით მცირე პაუზის შემდეგ დროებით ავასცენა ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას და გუშინ იყო დახურული ჩვენება და დღეს არის პრემიერა რობერტ სტურუას ახალი სპექტაკლის ასუნი და მე ძალიან ამაყივარ სალომე და მიხარია რომ ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა ამ სპექტაკლს და მე მიხარია რომ რუსთაველის თეატრს ვის რეპერტუარს დაემატა ერთი ძალიან კარგი სპექტაკლი პოლიკარპე კაკაბაძის ნაწარმოების მიხედვით დათმული სადაც თამაშობენ მარინა კახიანი მარინა ჯანაშიანი ანა ლორთიფანიძე თათული დოლიძე დარეჯა ხარშელაძე ნინო არსენიშვილი მანანა გამცემძე ზალზალებანიძე არ გამოვჩეს ვიღაც ხო არ გამოვჩეს 10 ერთმანეთზე უკეთესი მსახიობები და მე მინდა რომ რუსთაველის თეატრს და ზოგადად ქართულ თეატრის მოგულ შემატკივრე ადამიანებს მიულოცო კიდევ ერთი კარგი სპექტაკლი რუსთაველის თეატრის რეპერტუარში რომელიც ასე ენატრებოდა ქართულ თეატრს. სალომე, ყველაზე ისეთ მნიშვნელოვანი მოვლენა იწყება ქართულ თეატრალურ სივრცეში. ეს არის თბილისის საერთაშორისო ფესტივალი იქნება და მე მიხარია რომ ყველა სფერო სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უკვე ლაპარაკობენ რომ იწყება თბილისის საერთაშორისო ფესტივალი და პოლიტიკოსები თუ ექიმები ყველა Facebook-ზე აპონიმენტებს რომ იაროს იმიტომ რომ იცენ რომ დიდ სიურპრიზი ელოდება და ეხლა გვერდ
იქნება ჩვენ ფესტივალის დირექტორი ქალბატონი ეკამაზმიშვილი რომელიც განაც გავიგებთ თუ რა საჩუქარი გველოდება ჩვენ წინ დილა მშვიდობის კი არა და საღამო მშვიდობის დილა მშვიდობის ხო ხედა ფესტივალი ასოცირდება დილასთან ახალ ენერგიასთან და ახალ შემართებასთან ეკა 20 სექტემბერს იწყება თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი და იწყება ძალიან საინტერესო წარმოდგენით სადაც მონაწილეობს ანსამბლი რუსთავი და ტაივანის დასი. მოკლედ ისე რომ ამ თემაზე გვისაუბრია ჩვენ სეთეში თუ გასაუბრია. ეკა რა ელოდება წინ თეატრის მოყვარულ ადამიანებს? იცით რა, არა მარტო თეატრის მოყვარულებს, სხვათაშორის მე მგონია რომ ჩვენ ძალიან მოვიზიდებ იმ ადამიანებსაც, იმიტომ რომ ყოველთვის ეს მიზანი ქონდა, იმათაც ვისაც ჯერ თეატრი არ უყვარს, იმათაც შევაყვაროთ. ელოდებათ და უნდა შევაყვაროთ. კი ბატონო. 20 სექტემბრიდან თითქმის ყოველ საღამოს თბილისის სხვადასხვა თეატრებში ყველა არაჩვეულებრივ თეატრში, რომელიც ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივ მასპინძლებთან, იქნება რამდენიმე სპექტაკლი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და ეს სპექტაკლები ნამდვილად მე მგონია ეს გაგვაახლებს რაღაცა უფრო მოტივირებულების გახსნის ცხოვრების მიმართ, უფრო ტკბილად, უფრო ბედნიერად შევხედავთ სამყაროს როგორც სპექტაკლის გამოსვლის მერე. რა თქმა უნდა, დისკუსიის აუცილებლობაც იქნება, რა თქმა უნდა, კამათიც იქნება, როგორ სპექტაკლი ნახე, რა მოგეწონა, რა არ მოგეწონა, მაგრამ ეს არის ზუსტად ის რა ატმოსფეროც უნდა შექმნას ფესტივალმა. ამიტომ მე ძალიან გამეხარდება, რაც შეიძლება მე ადამიანი დაინტერესდეს ფესტივალით და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს ასეც ვქმნით, ვქმნით ჩვენი მაყურებლისთვის იმისათვის, რომ ისინი იყვნენ ჩვენ, ის არის ჩვენი მთავარი მიზანი, მათ უნდა იგრძნონ თავი, კარგად მათ უნდა იგრძნონ თავი. ბედნიერად და მათნა ისინი არიან ვისთვისაც მომავალი წელი შეიქმნება. ეკა მე ვიცნობ რამდენიმე ადამიანს, რომელსაც სწორედ ამ ფესტივალმა შეაყვარა თეატრი, იმიტომ რომ რაღაცა ხო იცი თბილისში როგორ ხდება, რომ კარგი ტონად ითვლება, რომ ფესტივალზე აბონიმენტი გაგდა, ერთხელ იყიდა ესე კარგი ტონისთვის და მე ისე მოეწონა, რომ ეხა უკვე უამისოდ არ შეუძლია. როგორ ფიქრობ, აი არის თუ არა დარჩენილი უფრო სწორედ გეცოდინება ალბათ უკვე აბონიმენტები, ბილეთები და როგორ შეუძლია დასწრება საზოგადოებას? ხო, ესე იგი, საქმე იმაშია, რომ აბონიმენტები უკვე აღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ 10 სექტემბერს მქონდა ბოლოვა და აბონიმენტების გაყიდვის ჩვენ როგორც წესი ბილეთებს ივნისის ბოლოდან მიწევთ ბილეთების გაყიდვას, ხოლმე როგორც კი პროგრამა გამოცხადდება, სამწუხაროდ აღარ არის აბონიმენტები. და არის რამდენიმე სპექტაკლი, სადაც ბილეთებიც აღარ არის დარჩენილი. აა, რაზეც არის კი, აუცილებლად უნდა იჩქარო, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, მე ძალიან გული დასწყვებად, თუ ვერ ნახავენ ტაივანის და რუსთავის ერთობლივ ნამუშევარს, მოხეტიალეთ სიმღერებს, რომელიც არის 20-ში და 21-ში რუსთავის თეატრში. ძალიან გულდასწყვეტა თუ არ ნახავენ სლავა პოლონელის ნეუშოუს 20 სექტემბერს და ოქტომბერს, და მე დარწმუნებული ვარ, ასევე გულდასწყვეტა თუ არ ნახავენ სპექტაკლს მოიტანე ბედნიერება, რომელიც არის კახა ბაკურაძის მოძრაობის ცენტრში და რომელიც ძალიან განსხვავებული თავისი ჟანრით, განსხვავებული თავისი შინაარსით, განსხვავებული თავისი მიდგომით სამყაროს მიმართ. ამიტომ ვისაც სურვილი აქვს, ან ეხლა ვისაც გაუჩნდება ვინც გვისმენს, უნდა იჩქაროს, იმიტომ რომ მალე იძულებული გახდება მომარერო თქვას, უკაცრავად ბილეთებზე აღარ არის. როგორ მიხარია, რომ ესეთი რაღაცები თქმის უფლება კიდევ აქვს მოლარეებს და ხანდახან ხდება ისე, რომ სალაროში ბილეთი აღარ რჩება ხოლმე, საბედნიეროდ. ესე იგი, ისეთი გახსნა და დახურვა აქვს ფესტივალს, რომ მარტო ამიტომ ღირს მართლაც წამოსვლა. მოდით უფრო ვრცლად ვისაუბროთ გახსნაზე. ეს იქნება სანახაობა, რომელიც ალბათ არასდროს არ დაავიწყდება თბილისის რუსთაველის თეატრის სცენაზე. 3 ტონა ბრინჯი იქნება მიმოფანტული და აი, არ ვიცი, მე ვიცი რომ ეს არის ბრინჯი. არა, ეს ბრინჯია ნამდვილად ოქროს წყავში, კიდე ოქროს ფრად შეღებილი, უფრო სწორედ ოქროს ფრად შეღებილი. დიახ, ეს ბრინჯი გაიზარდეს ფოთიდან და ხვალ უკვე თბილისში იქნება. აჰა, ბრინჯი გზაშია. დასი როდის ჩამოდის? დასი ხვალ დილას 11:20-ზე უკვე თბილისში იქნება. ეს არის დაახლოებით 40 ადამიანი და ზეგდილიდან იწყება ურთულესი ტექნიკური აწყობა ამ სპექტაკლის და სწორედ ზეგდილიდან, ზეგდილასვე სანამ ტექნიკური ჯგუფი იმუშავებს და ჩვენ მათ ყოველს თვალებში უყურებთ, ამავე დროს 12 საათზე დაიწყება პრესკონფერენცია პირველი გახსნის ამ ფესტივალის გახსნის, რომელიც ეძღვნება ამ სპექტაკლს. მოკლედ ჩვენი მსმენელისთვის რო იყოს ნათელი, ვუთხრათ რომ ეს არის საუბარი არის ტაივანის დასზე და ასე ერთობლივ პროექტზე. ეს არის ტაივანის დასი,
რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია ამ დასმა მოიარა სოფლიო სპექტაკლის მოხეტიალი და სიმღერები. მოხეტიალი და სიმღერები შექმნილია ქართულ ფოლკლორზე. ის ნამდვილად უნიკალური სანახაობაა, იმიტომ რომ შექმნილია ამ რითმზე და იმ ჰარმონიაზე, რომელიც ამ სიმღერებს გააჩნიათ. არაშინა არის სიმღერების რითმზე, ჰარმონიაზე, მელოდიაზე. ამიტომ ჩვენ დიდი ხანი ვიმუშავეთ ამ სპექტაკლმა მოიარა მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული ფესტივალები და ყველაზე პრესტიჟული დასები. აღიარებულია მეოცე საუკუნის ერთ-ერთ შედევრად და მისი ქორეოგრაფი აღიარებულია ისეთივე რანგში, როგორც არის პინა ბაუში, როგორც არის ბალანჩინი, ასე შემდეგ და მათ პრემიებიც აქვს მიღებული. მოკლედ საოცრება გველოდება წინ. და რაც მთავარია, ანსამბლი რუსთავი. სცენაზე მთელი სპექტაკლის განმავლობაში ცოცხლად შეას მღერის და ცოცხლად მღერის ასევე ასეთივე რანგის სრულად გამორჩეული ანსამბლი. კი, ნამდვილად, ეგა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ ვისრო ქაოსში ხარ და მოიცალე ჩვენ და დაგვითმე ოქროს სუთები. გემშვიდობები და გისურვებ წარმატებას და ისე გამართულად. ძალიან დიდი მადლობა, პირიქით, რომ დაგვითმე ყურადღება, ძალიან გვეყარხართ. ჩვენი გადაცემა და ხარიან. ჩვენ ველოდებით და მადლობა მხარდაჭერით. აბა ბედნიერად, ნახვამდის ეკა მაზმიშვილი გვერთვებოდა. პირდაპირ ეთერში ძვირფას რადიო მსვენიერებო თელის საერთაშორისო ფესტივალის დირექტორი მე და სალომე კი დახუნზული ემოციებით შემდეგ სამშაბათს დაგიბრუნდებით. ნახვამდის ბედნიერად. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა. ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე.